მოგესალმებით პულსის ტელემაყურებელს, მოგესალმებით ახალგაზრდებო. დღეს ჩვენი სალექციო თემა არის მეტად მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ იგი ეხება ჩვენი ერის დემოგრაფიულ პრობლემებს. პრობლემებს, რომელიც უკანასკნელ წლებში უაღრესად დამძიმდა. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მძიმე ვითარება საქართველოში დემოგრაფიის მხრივ მთელი თავისი დიდი ისტორიის მანძილზე არ ყოფილა. იმისათვის, რომ მართლაც გავიგოთ როგორია დემოგრაფიული ვითარება და იმისათვის, რომ ერმა დაინახოს როგორია ეს მძიმე ვითარება, მე მხოლოდ რამდენიმე ფაქტს დავასახელებ. იმერეთი გახლავთ ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი საქართველოში. 1989 წელს იმერეთში ცხოვრობდა 767,000 კაცი. 12 წლის შემდეგ 2002 წელს ცხოვრობდა 700,000 კაცი. ხოლო კიდევ 12 წლის შემდეგ 2014 წელს ცხოვრობდა სულ მთლიანად მთელ იმერეთში, როგორც გითხარით, ყველაზე ხალხმრავალ რეგიონში 534,000 კაცი. ეს იმას ნიშნავს, რომ იმერეთი 25 წლის განმავლობაში შემცირდა 234,000 კაცით. თუ ასე გაგრძელდა, სულ რაღაც 25 წელიწადში, შემდგომ 25 წელიწადში იმერეთი საერთოდ შეიძლება ითქვას გაუკაცრიელდება, სულ რამდენიმე 10,000 კაცი იცხოვრებს, იმიტომ რომ რაც უფრო მცირე არის მოსახლეობა, უფრო სწრაფად მცირდება ესე, თუ იგივე პირობები იქნა, რაც ამჟამად გახლავთ. აღსანიშნავია ისიც, რომ აი გასულ წელს სწორედ სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დაამუშავა გასული წლის მასალები დემოგრაფიული მონაცემები და კიდევ ძალიან ცუდი შედეგი მიიღეთ. რაში გამოიხატა ეს შედეგი? შედეგი გამოიხატა იმაში, რომ შემცირდა მთელი რიგი დემოგრაფიული მაჩვენებლები. გაუარესდა იმ მხრივ, რომ შობადობა კიდევ შემცირდა 2016 წელს 2015 წელს გაიზარდა მოკვდაობა და კერძოდ თუ კი შობადობა იყო 56,000 კაცი 2015 წელს, იგი შემცირდა 2016 წელს 2,680 კაცი და მან შეადგინა 59,249 კაცი. გაიზარდა გარდაცვალების მაჩვენებელიც. გაიზარდა ისე, რომ 1993 წლის შემდეგ ასეთი მაჩვენებელი, ასეთი ზრდა არ ყოფილა და გარდაიცვალა გასულ წელს 59,000 კაცი, როდესაც 2015 წელს მხოლოდ 56,000 გარდაიცვალა. ქორწინებათა რაოდენობა 4,000 კაცი შემცირდა ქორწინებათა რაოდენობა საქართველოში. გაიზარდა განქორწინება. მხოლოდ ერთ წლამდე გარდაცვლილები მას შეადგინა 507 ბავშვი, ესე იგი 2016 წელს გარდაიცვალა 507 ბავშვი და ეს მაჩვენებელი შედარებით უკეთესია, იმიტომ რომ ეს არ შემცირებულა და ამდენივე ბავშვი გარდაიცვალა 2015 წელს და თუ ცოტა იქით წინა წლებში გავიხედავთ, მასთან შედარებით, ნაწილთან შედარებით მნიშვნელოვნად შემცირდა. ესე იგი, რა მინდა ამით თქვა, რომ ჯანმრთელობის შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო თავის პროგრამი, რომელიც ამ მიმართულებაში მნიშვნელოვნად კარგად, ასე ვთქვათ, ანხორციელებს და მხოლოდ ეს ერთი მაჩვენებელი იყო, რომელიც ან იგივე დონეზე დარჩა, ან კიდევ ზოგიერთი ასეთი მაჩვენებელი, ან კიდევ უფრო წინაწელთან შედარებით გაუარესდა, მაგრამ 2016 წელს 2015 წელთან შედარებით აქ რაიმე არსებითი ცვლილებები არ მომხდარა ბავშვთა სიკვდილიანობაში და მდგრად შობადობაში კიდევ. ეხლა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ბავშვთა სიკვდილიანობის დროს ყოველთვის უფრო მეტი კვდება ვაჟი ერთ წლამდე ასაკში, ვიდრე გოგონა. ესეც ალბათ, ასე ვთქვათ, დაპროგრამებულია, თითქოს ბუნებამ დააპროგრამა. იმიტომ რომ საერთოდ ვაჟი მეტი იბადება ვიდრე გოგონა და ყოველ 100 დაბადებულ გოგონაზე იბადება 103, 105, 106 ვაჟი. ეს კანონზომიერება ჯერ კიდევ მე-14 საუკუნეში აღმოაჩინა ფლორენციელმა მღვდელმა ვიაონო ჯილანიმ, რომელმაც როდესაც დაიწყო ბავშვების მონათლა, როდესაც მონათლავდა ვაჟს, შავ მუხუდოს ყუთში აგდებდა შავ მუხუდოს მარცვალს, როდესაც მონათლავდა გოგონას, ყუთში აგდებდა თეთრ მუხუდოს მარცვალს. როდესაც გაიარა რაღაც 20-30 წელმა, მან ის დაინტერესდა თუ როგორი იყო შეფარდება ამ მარცვლებს შორის და აღმოჩნდა, რომ ყველა გოგონაზე დაბადებული იყო 103, 104 ვაჟი. აი ასეთი იყო და ეს უკვე კანონზომიერება, მე ეს ბევრჯერ დადგინდა და სხვა, ნიშნავს იმას, რომ ყველა ქვეყანაში, ყველა ეპოქაში, სულ ყოველთვის
ვაჟი მეტი იბადება, ვიდრე გოგონა, მაგრამ ვაჟიც მეტი იღუპება. იმისათვის რომ როგორ არის ეს პროცესი და სხვა, შეიძლება ასეთი მაგალითიც მოიყვანოთ. მაგალითად 1995-2011 წლებში სულ გარდაიცვალა 17049 ბავშვი, 17049 ბავშვი. აქედან ვაჟი გარდაიცვალა 10411, ხოლო ქალი 7558. ესე იგი, ვაჟი მეტი გარდაიცვალა 2873. ხედავ, როცა დიდი პერიოდს ვიღებთ, უფრო ნათლად ჩანს ეს მომენტი. საერთოდ თუ გადაურჩა ბავშვი უკვე თქვათ 1 წელიწადს, მე ნაკლებია სიკვდილიანობა შემდგომ წლებში. უნდა აღვნიშნო ისიც, რომ როდესაც ახლა ამჟამად 1000 ყოველ დაბადებულ ბავშვი ერთ წლის განმავლობაში გვხვდება 9 ბავშვი ყოველ 1000-ზე და სხვა, ეს მაჩვენი წინა საუკუნეებში ძალიან მაღალი იყო. მაგალითად მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის დასაწყისში 1913 წელს ყოველ 1000 დაბადებულ ბავშვზე ერთ წლამდე გარდაიცვლებოდა 300 ბავშვი და მეტი და ასეთივე ვითარება იყო საქართველოშიც. შემდეგ ეს ძალიან შემცირდა, განვითარდა მედიცინა და სხვა და ამჟამად შეადგენს უკვე როგორც ხარით ჩვენთან შემცირდა ეს მაჩვენებელი, თუმცა მაინც მაღალია ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. ეხლა და რას თავარია? ამის შედეგად შემცირდა ბუნებრივი მატება. ის რომ შემცირდა შობადობა და გაიზარდა მოკვდაობა, ბუნებრივი მატება არის სხვაობა შობადობასა და მოკვდაობას შორის, გარდაცვლილებს შორის, ძალიან შემცირდა მოსახლეობის ბუნებრივი მატება და მან გასულ წელს შეადგინა ეს ბუნებრივი მატება მხოლოდ 5000 კაცი. ეს მაჩვენებელი თითქმის 5000-ით ნაკლებია ვიდრე 2015 წელს. 2015 წელს მთელ საქართველოში ბუნებრივი მატება უდრიდა 10000 კაცს. უნდა მოგახსენოთ, რომ აი უკანასკნელ წლებში მოხდა ეს ყველაფერი, ასე თავისთავად 10000 კაციც კი ძალიან დაბალია ეს მაჩვენებელი. ბუნებრივი მატება, როდესაც წინა წლებში იგივე თქვა 70-იან წლებში, 80-იან წლებში სხვა, ერთ წელიწადში ბუნებრივი მატება შეადგენდა 76000-აც კი 70000, 60000 ერთი წლის განმავლობაში. ეხლა კიდევ ეს ჩამოვიდა 5000-ზე და როგორც გითხარით, ძალიან შემცირდა. ეხლა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს შემცირება და სხვა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ გაუარესდა ვითარება, იმიტომ რომ ეკონომიკური პირობები გაუარესდა და ამის მიზეზი იყოს. იმ რეგიონებში, სადაც არის მოსახლეობის კლება გახლავთ, ამ რეგიონებში ყველას მესამე ბავშვზე ყოველთვიურად 2 წლის განმავლობაში ბარად ეძლევათ 150 ლარი, ხოლო მთაში კერძოდ რაჭა-ლეჩხუმში და ასე შემდეგ ეძლებათ 200 ლარი. ეს რეგიონები გახლავთ: კახეთი, მცხეთა-მთიანეთი, რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, სამეგრელოს ზემო სვანეთი, იმერეთი და გურია. აი ამ რეგიონებში ყველგან 2 წლის განმავლობაში არის წახალისება. გარდა ამისა, გაიზარდა დეკრეტული შვებულების რაოდენობა და გაიზარდა მისი ანაზღაურება. რაოდენობა გაიზარდა დეკრეტული შვებულების თვეების მიხედვით 4 თვიდან 6 თვემდე, ხოლო ანაზღაურება 600 ლარიდან 1000 ლარამდე. რაც მთავარია და რაც ძალიან უწყობს ხელს დემოგრაფიული ვითარების გაუმჯობესებას, ეს გახლავთ შემდეგი ფაქტი, რომ იზრდება და უფასო გახლავთ საბავშვო ბაღები. გარდა ამისა, მნიშვნელობა ჰქონდა იმასაც, რომ მშობიარობა არის უფასო. სკოლებში სახელმძღვანელოები გახლავთ უფასო, რაც ძალიან დიდი შეღავათია იმ ოჯახებისათვის, ვისაც დაბალი შემოსავალი აქვს და 2-3 ბავშვი სწავლობს ოჯახში და სხვა. აი ეს ყველაფერი მე რაც ვთქვი, არის ის, რამაც უნდა გაზარდო შობადობა და სხვა, მაგრამ მიუხედავად ამისა, შობადობა მაინც დემოგრაფიული მაჩვენებლები მაინც გაუარესდა და რატომ უარესდება ბუნებრივია, ისმის შეკითხვა მაშინ. იმიტომ რომ 1980-იან წლებში, როცა მე ვარ 80-იან წლები, ეს მოიცავს 10 წელიწადს, 1980-1999 წელი. ამ წლებში საქართველოში დაიბადა 455,000 გოგონა. 455,000 გოგონა. შედარებისათვის ამას გამოკლებული გახლავთ, ესე იგი, რაც დაიბადა მთლიანად, აქ არ შედის აფხაზეთში და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში დაბადებული გოგონები, რომ ჩვენ შევადაროთ. ესე იგი, დაიბადა 455,000, ხოლო 2000-იან წლებში დაიბადა
236,000 გოგონა, ანუ ნახევარი იმისა, რაც დაიბადა 80-იან წლებში. ეხლა უკვე როდესაც დედობის სასახლეში შევიდა ის გოგონები, რომლებიც დაიბადნენ 80-იან წლებში უკვე და განვეს დედობის სასახლეც კი ეს იყო 20, 25, 30, 39 წლები, ისინი ბადებდნენ, ბევრი იყო გოგონები, მაშინ დედაც ბევრი გახდა და ისინი ბადებდნენ ბავშვებს, მაგრამ აცი უკვე მიუხედავად რაც არ უნდა ღონისძიებები განმახორციელოს ჩვენ ძალიან ძნელია რომ ის ამოვქაჩოთ ის ჩავარდა რაც იყო წინაწლებში ესე როდესაც არის დაიბადა მისი ნახევარი როცა ისინი ახლა შედიან 2000 წელს დაბადებული უკვე შედის 2017-18 წლიდან შედის დედობის სასახლეში ნაკლები არიან და ბუნებრივია ეს უკვე ეს ფაქტორი იწვევს დემოგრაფიული მაჩვენებლების გავარესებას ამიტომ არის რომ შემცირდა შობადობა შემცირდა ქორწინება იზრდება განქორწინება და იზრდება ამავე დროს გადასვლთა რაოდენობა, რადგან იზრდება პენსიონერების რაოდენობა. ესე იგი, ჩვენთან მოსახლეობა ორი მხრით ბერდება. მოსახლეობა შეიძლება დაბერდეს იმით, რომ შობადობა ნაკლები დაიბადოს ბავშვები და როცა ნაკლები ბავშვი იბადება, მთელ მოსახლეობაში ჭარბობს მაღალი ასაკის მოსახლეობა. გარდა ამისა, საერთოდ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა იზრდება თანდათანობით ჩვენთან და ამის შედეგად მოსახლეობა ბერდება, მაგრამ ჩვენთან ორივე ფაქტორი მოქმედებს. ერთი რომ მცირდება შობადობა, მეორე იზრდება საშუალო ხანგრძლივობა და მთელ მოსახლეობაში უკვე მაღალი ასაკის ადამიანები არიან, სადაც ალბათობა გარდაცვალებისა უფრო მაღალია. ამიტომ არის თქვენ არ უნდა გაიკვირდეთ, რომ მაგალითად დასავლეთ ევროპის ქვეყნებში შობადობის დონე, გარდაცვალების დონე უფრო მაღალი არის, ვიდრე თქვათ შეიძლება აღმოსავლეთის ან აზიის რომელიმე ჩამორჩენილ ქვეყანაში, იმიტომ რომ აზიაში მაღალია ძალიან ბავშვების რაოდენობა, სადაც სიკვდილიანობა დაბალია. ხოლო ევროპაში ბევრად ჭარბობს მოხუცების რაოდენობა, ახალგაზრდების რაოდენობას იმ ასაკისა, სწორედ სადაც მაღალი არის გარდაცვალების რაოდენობა. ეხლა როგორც გითხარით, მთავარი ჩვენ ეხლა გადავიდეთ, როგორი იყო მოსახლეობის რაოდენობა საერთოდ საქართველოში დინამიკაში განვიხილოთ და დემოგრაფიული მაჩვენებლების განვიხილოთ დინამიკაში. ეხლა ჩვენ აი ასეთი ცხრილი გვაქვს თქვენთან და მე უნდა გითხრათ რომ საერთოდ მოსახლეობის აღწერები საქართველოს როგორც კულტურულ ქვეყანაში ჩატარდა ჯერ კიდევ მე-6 საუკუნეში, მაგრამ მისი მონაცემები ჩვენ არ გვაქვს, იმიტომ რომ საბერძნეთს როგორც ქართლის ცხოვრებაში აღნიშნული საბერძნეთს წაიღესო. შემდეგი იყო მე-11 საუკუნეში, მაგრამ დაკარგული ეს მონაცემები აღწერებისა, მაგრამ ჩვენ შემონახული გვაქვს 1254 წლის ქართლის ცხოვრებაში ან დაცული მასალები მოსახლეობის აღწერისა და ამ აღწერის მიხედვით საქართველოს ცხოვრობდა 8 მილიონი კაცი. მე მეც აღარ დავწუნვანდე, იმიტომ რომ თუ როგორ იყო რა, ყოველ შემთხვევაში მონაცემები პირდაპირ არის, რომ 900 კომსა სრულისა მიწისა მქონებელსა ერთი ლაშქარს მემოვალი კაცნი შეაგდიან, რომ შემდეგ და გამოხდა დავითისაგან ხედარიო, ვინც ომში მიდიოდა 9 დუმანი მხედარი, რომელი არის 9 ბევრი, დუმანი და ბევრი ნიშნავს 10,000, ესე 90,000 გადიოდა მაშინ მონღოლების სამსახურში, იმიტომ მაშინ მონღოლები ბატონებდნენ და სხვადასხვა ასეთი მონაცემები დაცულია. თუ ჩვენ ამ მონაცემებს გავიანგარიშებთ, გავაანალიზებთ, ნახავთ რომ 8 მილიონამდე მოსახლე ცხოვრობდა, ადამიანი ცხოვრობდა საქართველოში. ეხლა ზოგიერთი მონაცემი სხვადასხვა არის. მაგალითად ამ მონაცემს ამბობს იგივე პავლე ინგოროყვა, რომელიც ამბობს რომ 8 მილიონი ცხოვრობდა. ზოგი უფრო მეც ამბობს, ზოგი, მაგრამ როგორც დემოგრაფი, ჩემთვის უფრო სარწმუნოა რომ 1254 წელს საქართველოში ცხოვრობდა 8 მილიონი კაცი. შემდეგ მე-17 საუკუნის დასაწყისში იყო დაახლოებით 2 მილიონი ნახევარი. მოსახლეობის აღწერა არ ჩატარებულა, მაგრამ სხვა კუთხეების და სხვა ანალიზის შედეგად მოსახლეობისა მივედით ამ დასკვნამდე. 1770 წელს ერეკლე მეფე აგზავნის დემოგრაფიულ ნუსხას იმპერატორს ეკატერინე მეორის უგზავნის, თუ რამდენი ადამიანი ცხოვრობდა საქართველოში, შემდეგ ის კიდევ დამუშავდა ეს ნუსხა და 1770 წლისათვის საქართველოში ცხოვრობდა 761,000 ადამიანი. 1800 წელს შემცირდა, იმიტომ რომ იცით რა მოხდა აღა მაჰმადანის შემოსევა, ძალიან ბევრი შეიწირა აღა მაჰმადღანის ლაშქრობამ საქართველოში და უკვე ცხოვრობდა 6 მთელ საქართველოში. აქ იგულისხმება მთლიანად ის საქართველო, რომელიც იყო კომუნისტების დროს თავისი აჭარით, აფხაზეთითა და აგრეთვე ქვემო სამხრეთით, რა თქმა უნდა, თავისთავად კახეთი, იმერეთი, გურიე, სამეგრელო და ქართლი შედიოდა. ესე იგი იყო 675,000, მაგრამ
თქვენთან დაუკვირდებით, ნახავთ რომ 1814 წელს უკვე არის საქართველოს მოსახლეობა დაახლოებით 400,000. ბუნებრივია ისმის კითხვა თუ რამ გამოიწვია ასე შემცირება საქართველოს მოსახლეობისა. ამ პერიოდში შავი ჭირი ვრცელდება საქართველოში, რომელმაც მიიღო პანდემიის ხასიათი. პანდემია არის ის, როდესაც ვრცელდება ერთი ქვეყნიდან ეპიდემია გავრცელდება ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში, ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში და მოიცავს ძალიან დიდ ტერიტორიას და აქაც საქართველოში იყო ძალიან ისეთი მომსვლელი სცენი იყო, ასე ვთქვათ, როგორც აღნიშნავენ, მიიღო ძალიან და თითქმის განახევრდა. ბაგრატ ბატონიშვილი ამის შესახებ აღნიშნავს: შავმა ჭირმა მოსხნა მრავალნი სულნი, ქართს, კახეთს და იმერეთს, ვიდრე ნახევარ ხალხადმდე. ესე იგი, ნახევარი ფაქტიურად განახევრდა მოსახლეობა. მისივე ცნობით, იმერეთში შავი ჭირი 3 წელიწადს მძინვარებდა. დიდროვანთა სოფლებთა შინა მცირედნიყე განერნენ, ესე იგი დარჩნენო და იყო მთლად საზოგადოდ ჭირი ესე იმერეთს, რომელი არასადასმენილ არს, ხოლო დანარჩენი ხალხიო ზოვდნენ ბალახთა და ხის ქერქთა, რომელიცაა მოსწყდნენ მრავალნი სულნი. მარტო ეს ცნობა არ არის დაცული, სხვა ცნობების დაცულია, მაგალითად რუსებმა აღრიცხეს თუ რამდენი იმერეთში რამდენი კაცი დაიღუპა, სხვაც არის. გარდა ამისა, ეს სცენი 3 წელიწადს მძინვარებდა, 1811 წელს, ასე ვთქვათ, დაიწყო, 3 წელიწადს მძინვარებდა, განსაკუთრებით იმერეთში იყო, რომ მთლიანად, ასე ვთქვათ, გაწყვიტა თითქმის ხალხი, შემდეგ გადავიდა ქართკახეთში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში და ასე შემდეგ და როგორც გითხარით, 400,000 იყო მთლიანად საქართველოს მოსახლეობა. ეს აქედან ქართველები დაახლოებით იყო 250,000. ესე იგი, რა მინდა ვთქვა? მინდა ვთქვა, რომ რამდენი კაცი ცხოვრობდა ქუთაისში 1989 წელს, თელ საქართველოში ცხოვრობდა იმდენი ქართველი. ასე ძალიან შემცირდა, მაგრამ 1897 წელს რუსეთის იმპერიაში ჩატარდა მოსახლეობის აღწერა და უკვე ამ მოსახლეობის აღწერის მიხედვით საქართველოში ცხოვრობდა, როგორც თქვენ ნახეთ, 1897 წელი ცხოვრობდა 2,100,000 კაცი. ესე იგი, ჩვენ გადავრჩით ფიზიკურ განადგურებას, ერის ფიზიკურ წვეტას გადავრჩით. აი ამ პერიოდში ჩვენ. შემდეგში იზრდებოდა ყოველთვის საქართველოს მოსახლეობა. 1926 წელს იყო 2,667,000, შემდეგ უკვე გაიზარდა ისევ 1999 წელს იყო 5,400,000, ხოლო შემდეგში იმ ცნობილი მიზეზების გამო, რომელიც თქვენთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის ცნობილია, იგი მცირდება და უკვე 2002 წელს, როცა ჩატარდა მოსახლეობის აღწერა, საქართველოს მოსახლეობა შეადგენდა 4,371,000, ხოლო აი სულ შარშანწინ ჩატარებული მოსახლეობის აღწერის მიხედვით 2014 წელს საქართველოს მოსახლეობა იყო სულ 3,713,000 თუ დავამგვარებთ 3,714,000 უფრო სწორად. აი ასეთია დინამიკაში საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა. როგორც გითხარით, ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი არის იმერეთი, სადაც ამჟამად ცხოვრობს 534,000 კაცი. უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რაც მე ვთქვი და ხანდახან კარგი მდგომარეობაც იყო მოსახლეობის გამრავლების და სხვა, ჩვენთან მაინც ძალიან საქართველოში ძალიან ცუდად მრავლდება. ძალიან ნელა მრავლდება მოსახლეობა, yani ტემპით, დონე მისი არ არის მაღალი და ამას ნათლად გვიჩვენებს ჩვენ საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთისა და რუსეთის ფედერაციის სუბიექტები, ეს ფედერაციის სუბიექტები, ეს გახლავთ ჩრდილო-კავკასიის რესპუბლიკები, ეს არის ადიღე, ჩრდილოეთ კავკასიაში ადიღე, ყარაჩაი-ჩერქეზეთი, ყაბარდო-ბალყარეთი, ჩრდილოეთ ოსეთი, ალანია, ინგუშეთი, ჩეჩნეთი და საბოლოოდ კიდევ დაღესტანი. სამხრეთ კავკასიაში იცით სამი სახელმწიფო, საქართველო, აზერბაიჯანი და სომხეთი. და აქ რა არის საინტერესო? საინტერესო გახლავთ, რომ აი როდესაც იზრდება, ყველა იზრდება ძალიან, ყველა რესპუბლიკა, საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის, ჩრდილოეთის რესპუბლიკები იზრდებოდა. ზრდის მაჩვენებელი 1926-2010 წლამდე შეადგენს ზრდის ტემპი შეადგენს სულ აი როგორი 307, 405, 386, აი რა მაღალი ტემპებია. აქ ინგუშეთი მაგალითად 550%-ით გაიზარდა ამ პერიოდში. ერთადერთი არის საქართველოს, სადაც ძალიან დაბალია ზრდის ტემპი და ის შეადგენს მხოლოდ 165%. ნახეთ როგორია 165%. დანარჩენი მაღალია ყველა რესპუბლიკაში. შემდეგი ეხლა ჩვენთვის საინტერესოა არა მარტო ის მონაცემები, არამედ საინტერესოა ჩვენი მეზობლები. საქართველოს მეზობლებში როგორ არის დემოგრაფიული ვითარება, ძირითადი მაჩვენებელი და სხვა.
ეხლა აქ არის საქართველო, თურქეთი, აზერბაიჯანი და სომხეთი. აი დაიბადა საქართველოში 10 წლიანი ინტერვალებია აღებული. თქვათ იგი 1980-99 წელი 10 წელიწადში დაიბადა საქართველოში 833,000 ბავშვი. თურქეთში დაიბადა 15 მილიონი. აზერბაიჯანში დაიბადა 1,729,000. სომხეთში დაიბადა 764,000. უნდა მოგახსენოთ, რომ სომხეთის მოსახლეობა ბევრად ნაკლები იყო ადრე საქართველოს მოსახლეობაზე. ეხლა რაც შეეხება, გარდაცვალებაც აქ არის, მაგრამ ჩვენ ბუნებრივი მატება ნახოთ, ისიც ბოლო წელს დავაკვირდეთ. ეხლა საქართველოში ბუნებრივი მატება 2009 წლებში შეადგინა 53,000 კაცი მხოლოდ. და ეს რაც არის 2009 წლებში 53,000, ესეც არის ძირითადად არაქართველებით დასახლებულ რეგიონებში და აჭარაში. აი ასეთი მდგომარეობა. ბუნებრივი მატება თურქეთში შეადგენდა 8 მილიონ, თითქმის 9 მილიონს. ესე იგი, ამდენით მეტი დაიბადა, ვიდრე გარდაიცვალა. აზერბაიჯანში შეადგენდა 830,000. 830,000 მეტი დაიბადა, ვიდრე გარდაიცვალა, ხოლო სომხეთში შეადგენდა ორჯერ ჩვენზე მეტს. მაშინ როდესაც ჩვენ მეტნი ვართ მოსახლეობის რაოდენობით სომხეთზე, სომხეთში შეადგენდა 120,000. ესე იგი, ერთადერთი ქვეყანა ამ მეზობლებში გამორჩეული ამ ხრივ არის საქართველო, სადაც დაბალი არის სწორედ მოსახლეობის ბუნებრივი მატების მაჩვენებლები. შემდეგი ცხრილი. ძალიან საინტერესო არის თუ როგორი არის ბუნებრივი დემოგრაფიული მაჩვენებლები პოსტსაბჭოთა სივრცეში. პოსტსაბჭოთა სივრცეში, აი თქვენ ნახედავთ აქ ყველა რესპუბლიკა არის, აქ არის რუსეთი 99 წელი და 2016 წელი, სულ ახალი მონაცემებია. რუსეთში მხოლოდ შემცირდა ამ პერიოდში 1999 წლიდან 2016 წლამდე მხოლოდ შემცირდა 467,000 მოსახლეობა. მაგრამ ეს არ არის ის, რომ თითქოს რუსეთი ძალიან ცუდი დემოგრაფიული ვითარებაა რუსეთში. და ეს 471,000 მცირე მიტოვა, რომ მთელი მიგრაციული ნაკადები სხვა რესპუბლიკებიდან, საქართველოსთან წავიდა უამრავი რუსეთში, მაგრამ ეს არა მარტო საქართველოსთან წავიდა, ადმეტ ასე წავიდა აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, სომხეთში ფაქტობრივად სულ წავიდა მთლიანად თითქმის შუა აზიიდან, უკრაინიდან წავიდა სხვა. ეს არის 90-იან წლებში, როდესაც ამაღლდა ეროვნული გზნობა და სხვა და მე ეკონომიკურები უფრო ცუდი იყო ამ რესპუბლიკებში, ყველა წავიდა რუსეთში და მხოლოდ ამის გამო, თორემ ისე რომ ამიღოთ რუსეთი მარტო და რუსების დემოგრაფიული მაჩვენებლები აქ დაიწყო ის არეულობა რუსეთში 10-12 წელიწადში 12,000-ით მეტი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა და სხვა. ეხლა უკრაინა შემცირდა 8 მილიონით, აქ არის მოსახლეობა, ეს 1000-ობით არის, შემცირდა უკრაინის მოსახლეობა 8 მილიონით, ბელორუსია 654,000, უზბეკეთი 11 ხო, საქართველო 1,691,000. ეს არის ყველაზე ცუდი მაჩვენებელი პოსტსაბჭოთა სივრცეში. ამდენი შემცირდა და თუ უხეშად ვიტყვით, ამდენი ან ცოტა მეტი გავიდა საზღვარგარეთ მიგრაციული. ეხლა პირველ ხანებში მიგრაციული ნაკადები უფრო მეტად იყო რუსეთში და ახლა დიდია. იმიტომ რომ რუსეთი არის ახლომდებარე ქვეყანა იყო, მართლმადიდებლებია ის და ჩვენც ამან მე წინა კავშირები ქონდა რუსეთთან ძალიან დიდი, არ იყო ენობრივი ბარიერი და სხვა და ამიტომ იქ უფრო მიდიოდა და გარდა ამისა ბევრი ცხოვრობდა კიდე ნაცისტები ყავდა სხვადასხვა და ამიტომ ძალიან დიდი იყო. თითო რუსეთიც თავდაპირველად დაინტერესებული იყო, იმიტომ რომ როდესაც მიდის თქვა საქართველოსთან ან პოსტსაბჭოთა სივრციდან, იქ მიდის მაინც რუსულ კულტურასთან თან შეზრდილი ადამიანები, ვინც იცის რუსული კულტურა, ლიტერატურა, მხატვრობა, მუსიკა და ასე შემდეგ. ეხლა აქ ერთი რამ არის აქ საინტერესო. აი თქვენ თუ დააკვირდებით ნახავთ, რომ უზბეკეთი, რომელიც იყო 1999 წელს 19 მილიონი, 31 მილიონი გახდა და სულ რაღაც აი ამ ხნის განმავლობაში გაიზარდა 12 მილიონით. საბოლოოდ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ 9 მართლმადიდებელ ქვეყანაში 1999 წლიდან 2016 წლამდე მოსახლეობა შემცირდა 14 მილიონით, ხოლო 6 მაჰმადიანურ ქვეყანაში, როგორც იყო შუა აზია, ყაზახეთი და აზერბაიჯანი, აქ კი 24 მილიონით გაიზარდა მოსახლეობა. აი ასეთი არის პოსტსაბჭოთა სივრცე და აქაც საქართველოს ყველაზე ცუდად გამოიყურება. შემდეგი ცხრილი. აქ არის მაჩვენებლები საქართველოსა და აზერბაიჯანის მოსახლეობის რაოდენობა ცალკეულ წლებში. საერთოდ წინა პერიოდში ყოველთვის საქართველოს მოსახლეობა ბევრად მეტი იყო, ვიდრე აზერბაიჯანის მოსახლეობა და თითქმის წინა წლებში
ეს არის ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის ბოლოს და შემდეგ განსაკუთრებით მე-20 საუკუნის დასაწყისში და სხვა საქართველოს ჭარბობდა აზერბაიჯანს 300-400-ით. აი ეს ასეთი იყო. და მხოლოდ 1965 წელს გათანაბრდა საქართველოსა და აზერბაიჯანის მოსახლეობა და არა მარტო გათანაბრდა, არამედ კიდევაც გაუსწრო აზერბაიჯანის მოსახლეობა. შემდეგში სწრაფად იზრდება აი ამდენით მეტი აზერბაიჯანის მოსახლეობა, ესე საქართველოს მოსახლეობა ამდენით 6 მილიონით ნაკლებია აზერბაიჯანთან შედარებით და 2015 წელს ნახავთ როგორ არის, მაგრამ მე სულ ახალ მონაცემს ვკითხავთ 2016 წელს, 2016 წელს უკვე აზერბაიჯანის მოსახლეობამ შეადგინა 10 მილიონი ზუსტად, ხოლო საქართველოს მოსახლეობა არის 3.720.000. აი ასეთი ძალიან დიდი არვეზია და აქ უკვე ბევრი რამ საფრთხის ქვეშ დგება, იმიტომ რომ ძალიან ბევრია სხვადასხვა სახელმწიფოების და ჩვენი სახელმწიფოს გადაკვეთის ინტერესები ერთმანეთთან და საკუთარი ინტერესების დაცვა ძალიან ძნელდება. ეხლა ნახოთ თუ თვითონ უშუალოდ საქართველოს დემოგრაფიული მაჩვენებლები როგორი იყო. აი საქართველოს ბუნებრივი მოძრაობის აბსოლუტური მონაცემის დინამიკა არის 1950-დან 2009 წლამდე. ამ წლებში და კიდევ იმეორებ, აქ შედარების მიზნით გამოკლებულია აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული ოსეთი, სადაც არ ვრცელდება საქართველოს იურისდიქცია, რომ შევადაროთ. აქ 1950-59 წელს 799-ით მეტი დაიბადა, მაგრამ გამოკლებულია აფხაზეთის და როგორც გითხარით. 1950 დაიბადა 799-ი, ყველაზე მეტი იყო დაბადება 1960-850 და აი თუ ნახავთ თქვენ მე მცირდებოდა 2000-იან წლებში დაიბადა 502.000. აი როგორ შემცირდა. იზრდება გადაცვალება 258-დან 458.000 10 წელიწადში 10 წლეულები აღებული და ბუნებრივი მატება შემცირდა, აი როგორ შემცირდა. როდესაც იყო 551.000, 574.000, ყველაზე მეტი იყო აი 60-იან წლებში. ბოლო წლებში, როგორც მე წინათაც აღვნიშნე, მხოლოდ 53.000 და ძირითადად არაქართველებით დასახლებულ რეგიონებში მოდის ეს მატება. ეხლა საქართველოს მოსახლეობის ბუნებრივი მოძრაობის დინამიკა. აღნიშნავენ არა მარტო რომ გავიგოთ დონე როგორი არის, აღნიშნავენ არა მარტო აბსოლუტური მონაცემით, არამედ ყოველ 1000 კაცზე რამდენი ბავშვი იბადება, გარდაიცვალება ბუნებრივი მატება. აი თუ ავიღებთ 60-70-იან წლებს 14 ბუნებრივი მატება იყო 14 ყოველ 1000 კაცზე, ესე იგი 14 მეტით იბადებოდა, ვიდრე გადაეცვლებოდა, ხოლო 2000-იან წლებში მხოლოდ ერთი კაცი იყო მეტი, ერთი კაცი მეტი იბადებოდა, ვიდრე გარდაეცვლებოდა, მაგრამ ესეც კიდევ როგორც ადრეც გითხარით, ეხლაც ვიმეორებ, რომ ესეც არის მხოლოდ და მხოლოდ იმ რეგიონების ხარჯზე, სადაც ხდება, სადაც ცხოვრობს არაქართველი მოსახლეობა. რო ავიღოთ ის რეგიონები, სადაც ქართველი მოსახლეობა ცხოვრობს, აქ უკვე უარყოფითი გვექნება, უფრო მეტი გარდაეცვლება, ვიდრე იბადება. ეს მე უკვე რაც გითხარით, ის არის წინა ჩემ საუბარში, რომ გოგონების რაოდენობა 60-იან წლებში დაიბადა 466.000, 70-იან წლებში 433.000, 80-იან წლებში 450, თითქმის 455.000 და ბოლოში არის დაბადებული 226.000. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ძალიან გაჭირდება გამოვასწოროთ დემოგრაფიული ვითარება, იმიტომ რომ დემოგრაფიული ვითარების უცბად გამოსწორება არ შეიძლება, უცბად ვერ დაბადებს ძალიან ბევრს, ჯერ ქალის დავრცულებას, ესე იგი სულ და ბავშვი გააჩინოს 9 თვე უნდა და შემდეგ გაიზარდოს და დედის ასაკს მიაქციოს კიდევ, იმას კიდევ დაახლოებით 18 წელი მაინც უნდა 20 და 25 შემდეგ და სხვა და ამიტომ აი სწორედ ეს მონაცემი, როდესაც ეს შემცირებულია, თითქმის განახევრებულია წინასთან, ეს დიდი ხნის მანძილზე კიდე იმოქმედებს ძალიან ნეგატიური მიმართულებით. ეს გახლავთ ერთ-ერთი საინტერესო ცხრილი. ეს ცხრილი ჩვენ გვეუბნება, როგორი არის დემოგრაფიული ვითარება საქართველოს რეგიონებში. როგორი იყო 1999 წელს და 2014 წელს, როდესაც მოსახლეობის ეს გახლავთ მოსახლეობის აღწერის წლებში მონაცემებია, ოფიციალური მონაცემებია და 2000 აღწერის მონაცემები იზრდება ყველაზე უფრო სანდო და ზუსტ მონაცემებს მოსახლეობის რაოდენობისა და შემადგენლობის შესახებ. საქართველოს მოსახლეობა სულ 99 წელს იყო 5.400.000 და ეს ჩამოვიდა 3.713.000. ესე იგი, რაც ძალიან საინტერესოა,
1.687.000 დაიკლო ამ პერიოდში, ხოლო ბოლო 10 წელიწადში 12 წელიწადში დაიკლო 657.000. თბილისი იყო 1999 წელს თბილისის მოსახლეობა გახლდათ 1.246.000, ხოლო ამჟამად, ისე 2014 წელს არის 1.108.000 და აქაც ყება მნიშვნელოვანია. ქვემო ქართლშიც იკლებს, მაგრამ ისე ძალიან არ იკლებს. შემდეგ მივედივართ აღმოსავლეთ საქართველოში 3.073.000 ცხოვრობდა, ამჟამად ცხოვრობს 2.369.000 და 704.000 დაიკლო 89 წლიდან 2014 წლამდე. როგორც გითხარით, ყველაზე ძალიან დაიკლო ამაზე მქონდა საუბარი იმერეთმა, ესე იგი დაიკლო იმერეთმა ბოლო 25 წელიწადში დაიკლო 232.000, ხოლო ბოლო 10 წელიწადში დაიკლო 165.000. მაგრამ კლებარი ძალიან უფრო დიდია და დასავლეთ საქართველოში, მაგალითად იგივე ბოლო 10 წელიწადში სამეგრელომ დაიკლო 135.000, კახეთმა 99.000 დაიკლო, გურიამ დაიკლო პატარა გურიამ დაიკლო 30.000 და ასე შემდეგ. ასე რომ კიდევ ვიმეორებ, თუ ასე გაგრძელდა, ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, პერიოდი დადგება იმ მხრივ, რომ საქართველოში ფაქტობრივად ძალიან ბევრი უკვე და ძირითადად ქართველები დასახლებული რეგიონები შეიძლება კი არა ალბათ გაუკაცრიელდება, ისე როგორც ვთქვათ, დღეს ფაქტობრივად გაუკაცრიელებულია რაჭა. რაჭაში სადაც ცხოვრობდა მე-19 საუკუნეში 100.000 კაცი, 1970 წელს 67.000 კაცი და სხვა, ეხლა რაჭა ლეჩხუმ ქვემოსანში ცხოვრობს მხოლოდ 32.000 კაცი და 32.000 კაციდან დაბერებული მოსახლეობა, ანუ 60 წელს გადაცილებული მოსახლეობა შეადგენს 36%-ს. ეხლა ძალიან საინტერესოა, როგორი არის დემოგრაფიული ბალანსი თვითონ სამხრეთ საქართველოში. აქ როგორც ხედავთ, არის მთლიანი მოსახლეობის რაოდენობა, მათ შორის საქართველო, აზერბაიჯანი და სომხეთი. აი 1926 წელს მოსახლეობა სამხრეთ საქართველოში იყო სულ 5, სამხრეთ კავკასიაში იყო სულ 5.872.000, საქართველოში იყო 2.677.000, აზერბაიჯანში 2.074.000 და სომხეთში 891.000. სომხეთი ძალიან მცირე იყო მაშინ. პროცენტობით თითქმის ნახევარი იყო მთელ სამხრეთ კავკასიის მოსახლეობისა იყო საქართველო 45.6%, ხოლო მთელ კავკასიაში ყოველი მესამე იგულისხმება ჩრდილო კავკასიაც, ყოველი მესამე ქართველი წარმოადგენდა საქართველოს მოქალაქე. ეხლა რაც შეეხება დღევანდელი 2015, უკვე საქართველო 45-ის მაგივრად სამხრეთ კავკასიის მთელ რაოდენობაში მოსახლეობისა არის 22% და თითქმის 60% გახლავთ აზერბაიჯანის მოსახლეობა. პერსპექტივაში აზერბაიჯანი ეს პერსპექტივა გაანგარიშებულია, გაერთიანებული ერების ორგანიზაციებმაც გამოაქვეყნა და თითქმის მონოეთნიკური ხდება სამხრეთ კავკასია, ესე იგი ძირითადად აზერბაიჯანი დასახლებული. ეხლა რა იყო, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ხალხმოსახლეობის ფონდმა გამოაქვეყნა მონაცემი, სადაც აღნიშნულია, რომ 2058 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა შემცირდება 28%-ით, აზერბაიჯანისა გაიზრდება 34%-ით, ასევე გაიზრდება ბევრად არა, მაგრამ მაინც გაიზრდება სომხეთის მოსახლეობა 7%-ით, ხოლო თურქეთისა და ჩრდილო კავკასიისა გაიზრდება 20-25 და შემდეგ მეტი პროცენტი და სხვა. ესე იგი, ერთადერთი არის საქართველო, სადაც მცირდება, როგორც გითხარით, 28%, მაგრამ სამწუხაროდ და საუბედუროდ ეს იყო 2008 წელს, ესე იგი 2050 წლისათვის. უკვე გავიდა სულ რაღაც 10 წელიც არის გასული და უკვე ნახევარი უკვე შესრულდა, ნახევარი უკვე ფაქტიურად შემცირდა უკვე საქართველოში. ის რომ ჩვენ გვეუბნებიან 28% შემცირდება, 15% უკვე შემცირებული და წინ კიდევ 33 წელია. ესე იგი რა მინდა თქვა მე, მინდა თქვა ის რომ კიდევ უფრო ცუდი მდგომარეობა ექნება მომავალში, თუ რაიმე არ ვიღონეთ. ვიმეორებ კიდევ რომ არის საგანგაშო დემოგრაფიული ვითარება და ამ პერიოდსაც სადგან არის საგანგაშო დემოგრაფიული ვითარება, უნდა იყოს მივიღოთ საგანგებო დემოგრაფიული ღონისძიებები, უნდა განვახორციელოთ. ეხლა საინტერესოა ქართველების რაოდენობა აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში. საერთოდ რაც ჩვენთვის ცნობილი გახლავთ ის მოსახლეობის აღწერებიდან ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ტარდებოდა სხვა, დასავლეთ საქართველოში ყოველთვის მეტი ქართველი ცხოვრობდა, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში, თითქმის 400.000 და მეტით კიდევ. აი მაგალითად 1886 წელს მოსახლეობის აღწერა ჩატარდა, საოჯახო სიების მიხედვით არის ასეთი აღწერა,
და აღმოსავლეთ საქართველოში ცხოვრობდა 397,000 ქართველი, ხოლო დასავლეთ საქართველოში 822,000, ესე იგი 425,000-ით მეტი ცხოვრობდა დასავლეთ საქართველოში. შემდგომში ეს არ დარღვეულა, კიდევ ისია 468,000 იყო აღმოსავლეთ საქართველოში ქართველი 869,000. შემდეგ თანთანობით ეს იკლებს და უკვე 1989 წელს, როგორც აღმოსავლეთ ისე დასავლეთ საქართველოში ქართველების რაოდენობა შეადგენდა 1,894,000 გათანაბრდა. ამის შემდეგ ის რაც მოხდა ტოლმილთა რაოდენობა, უბრალოდ განდევნილთა რაოდენობა აფხაზეთიდან და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან, ამის შედეგად გაიზარდა აღმოსავლეთ საქართველოში უკვე მიაღწია 1,903,000, ხოლო დასავლეთ საქართველოში 1,323,000 და თითქმის 600,000 ამჟამად მეტი ცხოვრობს აღმოსავლეთ საქართველოში ქართველობა, ვიდრე დასავლეთ საქართველოში. ძალიან საინტერესოა საქართველოს მოსახლეობის ეროვნული შემადგენლობა. მე უნდა მოგახსენოთ და უკვე ვთქვი და აღვნიშნე, რომ ბევრი საქართველოსდან წავიდა, თქვათ, სომეხიც წავიდა, რუსიც წავიდა, ებრაელობა წავიდა ბერძნები და სხვა, მაგრამ ეს შედეგი არის იმისა, რაც მოხდა წინა წლებში. ასეთივე ანალოგიური მოვლენას ჰქონდა ადგილი ყველა საბჭოთა რესპუბლიკაში. სულ ყველა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში. ყველგან წავიდნენ, ძირითადად სხვა ეროვნები წავიდნენ და ამის შედეგად ამაღლდა მკვიდრი, ასე ვთქვათ, მოსახლეობის რაოდენობა. ეხლა როგორ არის? სულ ცხოვრობდა, როგორც უკვე გითხარით, 5,400,000, ესე 401,000 თელ საქართველოში. 99 წელს. მათ შორის ქართველი ცხოვრობდა 3,787,000 ქართველების რაოდენობა. ამჟამად ქართველების რაოდენობა გახლავთ 3,224,000 და შემცირდა ბოლო 10 წელიწადში 436,000-ით, ხოლო 99 წელთან შედარებით 562,000-ით. აზერბაიჯანელები ჩვენთან ცხოვრობდნენ 307,000, 99 წელს ვიმეორებ კიდევ. შემდეგ იყო 284,000, ხოლო ამჟამად ცხოვრობს 233,000 და შემცირდა 51,000-ით. განსაკუთრებით შემცირდა სომეხი მოსახლეობა და სომეხმა მოსახლეობამ, რომელიც ცხოვრობდა 427,000, ამჟამად ცხოვრობს სულ სომეხი 168,000 და 268,000 წავიდა საქართველოსდან ამ 25 წელიწადში. ასევე წავიდა რუსი 341,000-დან შემცირდა სულ 26,000-მდე და წავიდა 314,000 ამ ხნის განმავლობაში 25 წელიწადში. უკრაინელი 52,000-დან 6,000-ია სულ. ბერძენი ცხოვრობდა 100,000 და ამჟამად ცხოვრობს 5,000. ებრაელი ცხოვრობდა 1999 წელს 24,000 და ამჟამად ცხოვრობს 1,405 და უნდა აღვნიშნო, რომ ებრაელები ჩვენთან ყველაზე დიდი მრავლად ცხოვრობდნენ 1970 წელს, რომლის დროსაც ებრაელთა რაოდენობა ოდრიდა 55,000 საქართველოში. აი ასეთი არის ეროვნული შემადგენლობა დღეს საქართველოში და ამის შედეგად ამაღლდა მოსახლეობის თუ იყო ადრე 99 წელს 71% იყო ქართველების რაოდენობა მთელ ქვეყანაში საქართველოში, ამჟამად არის 86%. მაგრამ აქ მეორე არის, რომ როდესაც ასე ძალიან მცირდებოდა ცოტა ხარ, როდესაც ცოტა ხარ, გინდა 80% იყავი და გინდა 100% იმად მნიშვნელობა ფაქტიურად აღარ არის და რას თავარია, ჩვენ მცირდებით, ჩვენი რაოდენობა მცირდება თანდათანობით.